სოფლიოში არაერთი ცნობილი და პოპულარული ვიდეო თამაშია, თუმცა მათ შორის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული, საკულტო და აგრეთვე ტიტულოვანი არის Minecraft-ი, რომელიც სოფლიოს მასშტაბით არაერთ მილიონჯერ უთამაშიათ სხვადასხვა თაობისა და ჟანრის მოთამაშეებს, რადგანაც ეს ერთგვარად არის უნივერსალური თამაში, რომელიც ყველას აძლევს გარკვეული სახით გართობის საშუალებას. Minecraft-ის პოპულარობისა და ახტიდან ჩამოუგდებლობის ფონზე ჩნდება ინტერესი მისი სხვადასხვა სახით კომერციალიზაციის მიმართულები და ამჯერად Warner Brothers-მა გადაწყვიტა მასზე დაფუძნებით ფილმის გადაღება, რაც იქნება ერთგვარი ჰიბრიდული შინაარსის ფილმი, რადგანაც ნახევარი რეალურ სამყაროში გადაღებული, ხოლო მეორე ნახევარი არის ერთგვარად ვირტუალურ Minecraft სამყაროში. ფილმში მონაწილეობა ჯეკ ბლეკი და ჯეისონ მომუა მიიღებენ, რომლებიც საკმაოდ სერიოზული და წარმოსადგენი მსახიობები არიან და აქვე შეგვიძლია ვიხილოთ ამ საკმაოდ საინტერესო ფილმის ტრეილერიც. Steve. Okay. Oh, this guy is such a tool bag. Minecraft-ი, რომელიც შეიქმნა 2009 წელს, მის შემქმნელი არის მარკუს პერსონი, ასეთი ადამიანი, დეველოპერი, დღემდე რჩება ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ ვიდეო თამაშად, საერთოდ ვიდეო თამაშების ისტორიაში და სავარაუდოდ ამას ძალიან რთული წარმოსადგენია, მომავალი სადაც ეს ასე არ იქნება თამაშის მექანიკიდან გამომდინარე. მექანიკა არის სწორედ ის, რაც Minecraft-ს გამოარჩევს აბსოლუტურად ყველა თამაშისგან, რომელიც იმ დროს არის შექმნილი. იქ Minecraft-ში შეიძლება შექმნა რაც გინდა. სწორედ ეს არის მისი მთელი ხიბლი და ამიტომაც უყვართ ის როგორც ბავშვებს, ასე ეს დასრულებს, რადგან იქ ნებისმიერ ამის გაკეთება შეიძლება. თან ეს ყველაფერი ხდება მრავალფეროვან სამყაროში, სხვადასხვა ბიომები არის, სადაც ადამიანს მოგზაურობა შეუძლია სხვადასხვა ბიომებთან, სხვადასხვა ცხოველები, ადამიანები და მცენარეები არის ასოცირებული, შესაბამისად საკმაოდ მრავალფეროვანი არის თავად Minecraft-ი. ასევე ცხადია, ძალიან მნიშვნელოვანი არის Minecraft-ის კომუნა, რომელიც ითვლება ვიდეო თამაშების ინდუსტრიაში ერთ-ერთ ყველაზე ჯანსაღ კომუნად. იქ ტოქსიკური ადამიანები შედარებით ნაკლები არიან, პირიქით ისინი ერთმანეთს როგორც ესე ძალიან ხშირად ეხმარებიან, ძალიან ბევრი ასობით ათასი თუ მილიონი ვიდეო არ არის გადაღებული Minecraft-ის შესახებ. ამ ვიდეოებს აქვთ ძალიან ბევრი ნახვა და საერთო ჯამში მოკლედ Minecraft-ი 240 მილიონ ჯერზე მეტ ჯერ არის გაყიდული, ანუ 250 მილიონი ეგზემპლარი, 140 მილიონი აქტიური მოთამაშე ყავს დღემდე. ეს 2023 წლის სტატისტიკა რაც მიუთითებს ამ თამაშის გრძელვადიან მდგრადობაზეც და ასევე საინტერესო და გასაგებია სტატისტიკა, რომელიც აუცილებლად უნდა თქვა, არის რომ 1 ტრილიონი საათი აქვთ გატარებული თამაშებს Minecraft-ში, რაც უბრალოდ ფენომენალური მაჩვენებელია. ამბობდა და ეს 1 ტრილიონი საათი მოთამაშეებმა გაატარეს Minecraft-ში სხვადასხვა პლატფორმების მეშვეობით, რაც კიდევ ერთი უპირატესობა Minecraft-ისა. ის ხელმისაწვდომია როგორც პერსონალურ კომპიუტერებზე, ასევე სხვადასხვა სახის კონსოლებზე, იქნება ეს PlayStation თუ Xbox-ი, ასევე იგი არის მობილურ მოწყობილობებშიც და ბოლოს დროს საერთოდაც იგი გამოჩნდა ვირტუალურ რეალობაშიც. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის ერთ-ერთი უნივერსალური თამაში, რომელიც ხელმისაწვდომია ყველანაირი სახის ციფრულ მოწყობილობაზე და მათ შორის Minecraft-ი მეპირადად მინახავს გაშვებული ელექტრომობილ Tesla-შიც, რაც კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე, რომ Minecraft-ის ჩართვა შეიძლება ყველგან, სადაც უბრალოდ ელექტროენერგია და ინტერნეტი არსებობს. და თან საინტერესო დეტალი არის, რომ Minecraft-ს არ თამაშობ მხოლოდ იმ რუკაზე, რომელიც მარკუს პერსონმა შექმნა თავის დროს. ცხადია, მას შემდეგ ოფიციალური რუკები ძალიან ბევრი გამოვიდა, მაგრამ Minecraft-ის გამორჩევა სხვა თამაშებისგან იმითაც შეიძლება, რომ ადამიანები, რომლებიც თამაშობენ, ქმნიან სერვერებს, ქმნიან თავიანთ რუკებს და სხვა სხვა დავალებებს აძლევენ.
ადამიანებს, მათ შორის თავის დროზე Mr. Beast იყო YouTuber-ი, ძალიან პოპულარული ამ მიმართულებით, რომელიც ადამიანებს კრებდა, სხვა ზღურუკას დავალებებს აძლევდა და მე ამ დავალებების შედეგად ფულად პრიზებსაც აძლევდა, რაც ნუ საინტერესო ფაქტორია თავისი არსით და საერთოდ ჯამში სხვადასხვა რუკების, მოდების, თამაშების, გეიმპლეების და სხვადასხვა ტიპის Minecraft-ის ვიდეოებს ჯამში 200 მილიარდზე მეტი ნახვა აქვთ დაგროვილი YouTube-ზე, რაც საკმაოდ კარგი შედეგია. ნამდვილად, აგრეთვე ისიც უნდა ითქვას, რომ Minecraft-ი გამორჩეული არის განათლების მიმართულებითაც, არსებობს სპეციალური Minecraft Education Edition-ი, რომელიც STEM მიმართულების მოსწავლეებსა და სტუდენტებზეა გათვლილი, რადგანაც Minecraft-ში როგორც ახსენე, ყველაფრის შექმნა შეიძლება, მათ შორის ფიზიკური მოწყობილობების და ასევე მეპირადად მინახავს მუშა მიკროჩიპი, რომელიც გამოთვლის პროცესს ახორციელებდა და ასრულებდა კალკულატორის ფუნქციონალს, რომელიც შეიქმნა Minecraft-ში, ამაზე რამდენიმე ასობით საათი იყო დახარჯული, მაგრამ ეს იმაზე მევითითებს, რომ ფიზიკის კანონები Minecraft-ში ძალიან კარგად და ზედმიწევნით მუშაობს. და ყველაფერი ეს ხდება პიქსელებიან 4-5-კედურ სამყაროში, რაც პრინციპში არის თავარი ხიბლი ამ თამაშისა, რადგან ის არის ძალიან მარტივი, მას არ აქვს გასაოცარი გრაფიკა, როგორც AAA თამაშებს აქვს, მაგრამ სწორედ ეს არის მთელი სილამაზე ამ თამაშის, რადგან ის თანაბრად უნდა გაეშვას აბსოლუტურად ყველა პლატფორმაზე, მათ შორის ისეთებზე, სადაც შეიძლება კომპიუტერული სიმძლავრე არ იყოს ისეთი დიდი. შესაბამისად, სწორედ აი ამ ფაქტორების ერთობლიობა განაპირობებს ის, რომ ბავშვებით დაწყებული დასრულებით დამთავრებული ასობით მილიონი ადამიანი თამაშობს Minecraft-ს ყოველდღიურად, თუ არა თვეში რამდენიმეჯერ მსოფლიოს მასშტაბით.